მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას მე ვარ აზორებალი, ხოლო დღეს ჩვენ აი ამ ვიდეოში გადავიღებთ ძალიან საინტერესო ვიდეოს, აი ისეთი ვიდეო, რომელიც ჯერ არასოდეს არ გადამიღია. ალბათ ვინც Minecraft-ს თამაშობს ან Minecraft-ზე გაუგია, გეცოდინებათ მენჰათის შესახებ, რომელსაც იღებდა Dream-ი. დღეს ზუსტად მაგნაირ ვიდეოს გადავიღებთ. სერვერზე მალე შემოვა სამი გამომწერი და გვაქვს სადღაც 20 წუთი, რომ გამომწერმა არ მოგვკლას. თუ რომელიმე გამომწერი მომკლავს, მე მომიწევს, რომ იმ ადამიანს, რომელმაც მე მომკლა, ვაჩუქო ჩემ თამაშში OP რაღაც. მაგრამ მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეოთ ჩემი არხი, რომ არ გამოჩნდეს მსგავსი ტიპის ვიდეოები და თუ ეს ვიდეო გავარდა, აწინ დავიწყებ გამომწერებთან მენჰათის გადაღებას. თხოვნაა, რომ მეგობრებო, ასევე შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აი ამ ვიდეოს აღწერაში. ვინც შემოვა, მადლობელი ვიქნები წინასწარ, რადგანაც Discord-ში შემოსვლა მე მეხმარება ძალიან. თხოვნაა, რომ მეგობრებო, ასევე შემოხვიდეთ ჩემ თამაშში, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში Discord-თან ერთად. წინასწარ მეგობრებო, მადლობელი ვიქნები, ვინც ადგება და შემოვა ჩემ თამაშში. ხო და რა ვიცი მეგობრებო, მე მგონი ჯობია უკვე ავდგეთ, გავაგზავნოთ მესიჯი, რომ მზად ვარ უკვე და შემოვიდნენ სერვერზე და დაიწყონ ჩემზე ნადირობა იმისათვის, რომ ჯილდო მიიღონ. გავაგზავნი და რომ დაიწყებენ შემოსვლას, მაშინ დაგიბრუნდებით. ოპა, მეგობრებო, დაგიბრუნდით და უკვე დაიწყენ შემოსვლა. ნუგო შემოვიდა, კიდევ გიორგი შემოვიდა. მოიცა გრაფიკას დავუწიოთ, რომ ცოტა მიჭედავს. ორი კაცი არის, მესამეც უნდა შემოვიდეს და უკვე ოფიციალურად დაიწყება მანამდე მაინც გაქცევა მოგვიწევს, რადგანაც ესენი მაინც წამოვიდნენ ჩემ წინააღმდეგ და დაიწყებენ ჩემთან ბრძოლას. კარგით მეგობრებო, ყველა შემოვიდა და ჯობია უკვე დამალვა დავიწყოთ, თუ ცოტა გავახელოთ. მოდი შევიდეთ, ა. ოუ. ოუ, არა. არა, არა, გავედი იქით. არა, მადლობა, არ მინდა. გავიქცეთ? ხო? აა, ბომბა მესროლა! ვაიმე რა, და-ძმა მოიცა, მოვიტეხეთ აქედან ეხლა. გიო მოვიდა, ბომბა მესროლა! ვაიმე რა ხდება, ჩქარა უნდა მოვიტეხო აქედან, დაიცა შურიკენი მესროლო. ვაიმე უკვე დაიწყეს და ბომბებს მესრიან, დამიშვენ უკვე ბომბებით. არა, არა, ზევით ავიდეთ, მოდი ცოტა და დავმიზნოთ კიდევ. არა, ეს ბოლომდე არ უნდა გავათავო ისე, თორემ მე ცუდად იქნება საქმე, ეს რო ბოლომდე დამითავრდეს. კაი, კაი. მოდის ბიჭო მე მგონი. მოდი აქ! ამას მოკლავ. ამას მოკლავ მაცათ. მაცათ მეგობრებო. დამაცადეთ ეხლა. აუ არა, მოდიან ვიღაცაები კიდევ. კიდევ ვიღაცაები მოდიან, არ მინდა, არ მაწყობს. გადით იქით. აღარ მინდა ამის მოკვლა. შეიკრიბნენ, ხო? აუ, კუნაი დავხარჯე ძმა. კაი, იმედია დამიბრუნდება მერე ინვენტორი. ნუ ინვენტორი რა, გეარები მეგობრებო. კაი, ვიღაცა მოვკალით აგერ დამიწერა, გიობასტი მოვკალით მე მგონი. ეხლა ამას დავადგეთ? არა, ცოტა საფრთხილოა მაინც. ისეთი იარაღი აქვთ, რომ ჩქარა შეუძლიათ დატყმა. ნუ ჩემი ნელა ატყამს, მაგრამ ძალიან ბევრს აკლებს. ამათი კიდევ ჩქარა ატყამს და ცოტას აკლებს. აუ, რას მოდიან ძმა, მოდიან! ვაღ, აუ, ვაღ, დამარტყეს! ვაიმე! ვაიმე! გავედი, გავედი, გავედი! გავაშიშე ერთი, ვერ დაიცა, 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 დავიმალოთ, დავიმალოთ. ვაიმე, უჩინაობის პოზიშენი დავლიოთ. გავიპაროთ ასე. გავიპაროთ. შენ მოდი აქ, შენ გამო დამაკლა HP. ვაიმე, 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 სიო, სიო, სიო. ძმამ გიოს დაუშვა, მე რო დავარტყი ჩუმად. კაი, ავიდეთ მეგობრებო, მოდი. რომ არ მოგვატყუოთ, ისე დამალვაც კაი, ის იქ, აუ, დამინახეს, დამინახეს, დაიცა დაუშვა. აუ, არა, დამარტყეს დაიცა გავიქცე, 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 აღარ გამომეკიდოთ. ვახ, მოვიხიეთ. ვიღლებით თან და მე მგონი მოდიან, ხო? არა, არა. ძალიან კაი, გავიქცეთ, მოდი ჯობია. ნახეთ, ბიჭო, სამივე იკრიბებიან და მოდიან და ჯერ კიდევ 20 წუთი დაგვრჩა, ნუ 21 წუთი, რომ გადაურჩე ამათ ძმა. ამათ ცაცაკე რო დავინახავ, სიცლად გავღებავ ძმა ამ ბიტით. ხო არ დაგველია? აუ არა ძმა, ცეცხლებს გვესვრიან რა, უნდა დავლიოთ. მაინც დაგვინახავენ. კაი, მოდი აქ შენ. ეხა ამას უყურეთ რა ვქნა. არა, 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 ვაიმე, ვაიმე, ვაიმე დამარტყეს, ვაიმე! ძმას ძლივს გავასწარი, ეს რა იყო ჩემი? ნახე, იქიდან ჩამოხტა და წინ დამახტა იმენა. კი არ გამიშვებენ ეხლა, მოდი აქ. მოდი აბა, მოდი აბა, ხო არ გავიპაროთ. კაი. ცუდი აზრია! მოიცა, ყუთი ჩამოვარდა. აა, გავიქცეთ! ყუთი ავიღოთ აქ, რაკეტები და რაღაცეები იდევს, ისე RPG-ები და რამე რუმეები. მოდი გავხსნათ აბა. აუ, გადით იქით. გადით იქით. ეს ბაზუკა ჩემია, ამას რო დავითრევ, სიო დაგერხევათ. კაი, გადი იქით შენც. გავხსნათ. Open. შენ გადი. ეგრე ავიღეთ. სიო, ხელში გვაქვს ბაზუკა და ამას რო გაუქანებ სახეში, სიო, ნაფლეთებად იქცევიან ჩემი გაუმწყერები. მაგრამ ცუდი ის არის, რომ გაუმწერებს შეუძლიათ თავიდან გაჩნდნენ და მე ერთხელ რომ მოკვდე, სიო, დასრულდება ჩელენჯი. მაგრამ ეხლა ხელში რომ ეს რაკეტა მაქვს, ცოტა მიმარტივებს ჩელენჯს. აუ, ჩამოხვდნენ ისინი, ხო არ დაუმიზნოთ? აუ, ვესროლე და აიცილეს, შეხედე, კიდე აიცილენ. გადით ბიჭო, იქით აღარ მოხვიდეთ ძმა, რა გჭირთ რა? აგრე ბომბა ვესროლეთ თან და გავიქცეთ. უჩინარი ხო არ გამხვდარიყავით, ვერ დაგვინახავდა. ეგაო, სიო, გავეპაროთ, მოდი ცოტა. გავეპაროთ. ესენი მეზებენ აქ და მე აქ გავჩდები. სიო, აუ, დამინახა მაინც! აა, მოვიტეხეთ! მოვიტეხეთ! აუ, ძალიან ბევრს მაკლებს, ვაიმე! ვერ ვლოკავ, ვაიმე! დავარდი, ხო არ ავიხილო? დაიცა ავიხილო, სანამ მომკლეს. აუ, არა რა, არ დამარტყა. არ დამარტყა. გიომ მომკლა. კაროჩე მეგობრებო, ეგ იმას ნიშნავს, რომ წავაგეთ მე-10 და ამ მე-10-ის გამარჯვებული არის გიო და ეხლა გიო მიიღებს თავის კუთვნილი ჯილდოს ჩემ თამაშში. დაგიბრუნდით მეგობრებო სულ ყველას და ახლა შევდივართ ჩემს თამაშში. აი ამ თამაშის ლინკი იქნება აღწერაში და თხოვნაა რომ ყველამ გადახვიდეთ. ეხლა წესით გიოც უნდა შემოვიდეს და მივცემთ საუკეთესო სიქრეტს თამაშში. ნუ ყველაზე საუკეთესო არ არის, მაგრამ გამოადგება მაინც. ეხლა უნდა ვიპოვოთ გიო, შემოვიდა და ვაძლევთ Los Golden Freddy's, რომელია ახლა მისი ბაზა, გარკვიე. ესაა ხო? კი მეგობრებო, ეს არის გიოს ბაზა და ეხლა შემოვა თუ იპოვეთ და მივცემთ Los Golden Freddy's. GG-ს მეგობრებო, ძალიან კაი ის იყო მე-10, კარგი ვიდეოც გამოვიდა და აბა ეხლა დადგას. დადგა აგერ და 4 მილიონს აკეთებს წამში. ნუ თითქმის 5 მილიონზე ცავა. მანამდე კი მეგობრებო, მინდა დაგემშვიდობოთ, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ აღარ გამორჩეთ მსგავსი ტიპის ვიდეოები. ასევე შემდეგი ვიდეოსთვის დაიდება თრეიდის მეორე ნაწილი, სადაც ძალიან გიჟობა ოფერები მქონდა და ძალიან მაგარი რაღაცები ავიღეთ Steal Brainrot-ში. მოკლედ, თქვენთან იყო რაზორებელი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბა-ბაი!